მოგორჩებოთ, ეს არის ფოტოშოპის ვიდეო გაკვეთილი ნაწილი 4. ამ ვიდეოში განახებთ როგორ დაამუშავოთ სახე. გვერდი გვერდმა აქვს ორი ფოტო. ერთზე ვმუშავ. აბერჩიოთ Spot Healing Brush Tool. და დავაკლიკოთ იმ ადგილზე, რა ნაწილის მოცილებაც გვინდა. ნელ-ნელა მივიღოთ პროცესს. შეგიძლიათ გაზარდოთ ბრაშის სიდიდე. От брекетებით. Ამ იარაღით უმეტესად რომ მოვრჩებით ყველაფერს, შეგვიძლიათ დავაპატარაოთ ბრაში და მივაახლოვოთ. ახლა დავიმუშავოთ უკვე სახეზე. მაგალითზე ეს პატარა წერტილი. მსგავსად შეგვიძლია დავამუშაოთ. ასევე შეგვიძლია აღვრჩიოთ აი ეს იარაღი, blur tool, და მე შეგვიძლია დავაბუნდოთ ის ადგილები, რომლებიც გვინდა რომ უკეთესად გამოიყურებოდეს. მარჯვენა ღილაკის დაჭერის შემთხვევაში შეგვიძლია სიძლიერე ჩამოწიოთ და აუწიოთ, ეს რაც უფრო მაღალ პროცენტზეა, მეტ უფრო გააბუნდებს. ხოლო თუ გინდა რომ საპირისპიროთ რომ კვეთრი გავხადოთ, შეგვიძლია აღვრჩიოთ Sharpen Tool და კონტურები გავამკვეთროთ ცოტა. თუ გინდა ბევრად რადიკალური შედეგი გქონდეს, შეგვიძლია მოვნიშნოთ სახე. მოვნიშნოს შემდეგ, დავაკოპიროთ და ისე უკან ჩავაგდოთ Ctrl V-ით. შემდეგ შევიდეთ Filter. Blur, the surface blur. აღვრჩიოთ მაგალითისთვის 16. და წავშალოთ ეს ადგილები, რომელზეც გვინდა რომ დაგუნდება არ მოქმედებდეს. მაგრამ დარწმუნდით რომ მარჯვენა ღილაკით საშლას ვაჩვით მარჯვენა ღილაკით ჰარნესი დაბლა ჩამოუწიოთ, რომ ეს საშლა არ შეეტყოს. ამას დავასრულებთ, შეგვიძლია დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკი და merge down, რომელიც ერთ ფოტოში გაერთიანებს ამას. სახის ფორმის შეცვლა თუ გინდა, შეგვიძლია შევიდეთ filter და liquify. შემდეგ გამოჩნდება ფოტო. შეგვიძლია აღვრჩიოთ forward warp tool. გავსარდოთ ზომა და დავარეგულირებთ როგორც გვინდა რომ ფოტო გამოიყურებოდეს. გვაყოფილი რო იქნებით ფოტო როგორც გამოიყურება, შეგვიძლია უბრალოდ დავაჭიროთ OK. აი როგორც ხედავთ პატარა თეთრად ჩანს რაღაცეები. შეგვიძლია მოვნიშნოთ ფოტო ისე რომ ეგენი არ გამოჩნდეს და ამოვჭრათ ფოტო კროპით, მაგრამ ამ შემთხვევაში ამას ჯერ არ გავაკეთებ, რადგან მეორე ფოტო შესაძლებლად გვაქვს აქ. შემიძლია უბრალოდ დავაკოპიროს
ამ ლეიერს წავშლე, ახლიდან ჩავაგდებ აქ და ზომაში გავზდი. ბატონო. მგონი ამ ვიდეოსთვის საკმარისია. შეგვიძლია ხა შევადაროთ. ერთი მეორეზე ზემოდან დავდებ. დავახლოთ ხა. რამდენად განსხვავდება? მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. დააკომენტარეთ თუ რა ვიდეოები გსურთ, შემდეგში იხილოთ და მოვალ შეხვედრამდე.